ჩვენ დავბრუნდით იმდენად ლამაზი გარემოა, რომ მე მგონი დაგაბნი ამ სურნელმა და ამ სილამაზემ. და მაყურებელი გრძნობდეს ამ ყველაფერს. ნამდვილად, იგრძნობს მე დარწმუნებული ვარ, როცა ჩვენი სტუმარიც ჩაერთვება ჩვენთან საუბარში, თბილისში ბაღების, პარკების და სკვერების ადგილს აგრესიულად იკავებს ახალი ნაგებობები და სიმწვანისთვის სამწუხაროდ სულ უფრო და უფრო ცოტა ადგილი რჩება, თუმცა ჩვენ სტუდიაში დღეს ამ ყველაფრისთვის გამოიყო ადგილი და დღეს ჩვენი გადაცემის სტუდიის სტუმარია ორგანული სოფლის მეურნეობის სპეციალისტი ქალბატონი მარიამ ზედგინიძე. დილამშვიდობის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გარემო იმდენად ამშვიდებს და კარგ განწყობაზე აყენებს ადამიანს, რომ ძალიან ბევრ ჩვენს მაყურებელს ექნება სურვილი, რომ მოახერხოს სახლში თუნდაც აივანზე შეიქმნას ისეთი ლამაზი გარემო, როგორც თქვენ მოახერხეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, სილამაზე ბაღი შეიძლება გქონდეს საერთოდ ასოცირებას იწვევს რაღაცა სოფელთან კავშირში და აგარაკთან კავშირში ჩვენთვის, მაგრამ შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენსავე გარემოში აქ, სადაც აქტიურად ვცხოვრობთ, მაღალსართულიან შენობებშიც, შევიქმნათ ის მიკრო ცირე სამყარო ბაღის, ამის საშუალებას გვაძლევს ესეთი მიმართულება მებაღეობაში, კონტეინერის მებაღეობა. ეს მიმართულება საშუალებას გვაძლევს არ მარტო ყვავილები გქონდეს ჩვენს ბინაში და მითუმეტეს თუ აივანი გაგაჩინათ აივანზე და ვერანდაზე, არამედ გქონდეს თუნდაც პატარა მცირე ბოსტანიც, გქონდეს მოსავალი ავიღოთ აივანზე, სასწაულებში შესაძლებელი. ის მოსავალი რაც თქვენ სამზარეულოში წაგადგებათ. ეს ერთი მხრივ სახალისოც არის და მეორე მხრივ სასარგებლოც არის. ასეთი მებაღეობისთვის მინიმუმ 1 კვადრატულიცაც კი თუ გამოყოფთ თქვენს ბინაში ან აივანზე, სრულიად საკმარისი იქნება პატარა ოჯახისთვის. აივანზე სხვაშე ძალიან დიდი დაინტერესება ახლა ამ მიმართულებით და ჩემთან ძალიან ხშირად არის ხოლმე ამაზე კონსულტაციები, როგორ მოვიყვანოთ აივანზე. ჩვენთანაც სწორედ ამიტომ ხარ ეს კონსულტაცია და მასტერკლასი ჩაუტაროთ ახლა ჩვენ მაყურებელს. როგორ შეიძლება უფრო ეცდა თქვენ, რა თქმა უნდა, ეს წლებია უკვე ამასაკეთებ და კარგად იცით, მაგრამ იმ ადამიანებმა, ვინც ახლა უყურებს ჩვენს ეთერს, როგორ შეიძლება მოუვაროთ თუნდაც იმ 1 კვადრატულ მეტრში მოყვანილი მწვანილი მაგალითად ან პომიდორი. თქვათ ხო ბოსნეული. Ну, ახლა ყვავილებზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას, აქ წარმოდგენილია აი აქ უკვე კონტეინერებში გაზაფხულის ყვავილები, რომელიც ასევე ახლა ეს გაზაფხულის შემდეგ შეგიძლიათ ზაფხულის დარგათ და ეს ახლა ამაში ახალი არაფერი არ არის, ეს ბევრმა იცის. მაგრამ ის რომ შეგვიძლია ასევე ქოთანში და კონტეინერში გქონდეს, მოვიყვანოთ მაგალითად პომიდორი, მოვიყვანოთ კიტრი თავისუფლად. ხო, აი თქვენ კონკრეტულად ძალიან კარგი მოსავალი გიხილოთ, რა მოსავალი გაქვთ ხოლმე? Ну, მე კერძო ბინა მაქვს, მაგრამ ძალიან პატარა ეზოთი და ანუ მიწა ასეთი ფართი არ მაქვს და მაგიტომ მომყავს ხოლმე ესეთი ვედროებში 10 ლიტრიან ვედროებში ვაკეთებ პომიდორის ბაღს მაგალითად და ჩვენი საკმარი თელზაფულის გამავლობაში პომიდორი და კიტრიც შეგიძლიათ. და რამ მიუხედავთ იმისა, რომ აღნიშნეთ, რომ პატარა ეზო მოქსო, რამდენადაც ვიცით, სამწუხაროდ ხოლოდ გადმოცემით, ნამდვილი წალკოტი და ოაზისი ამ პატარა ეზოში. სიამოვნებით ჩვენთან. ეხლა რაც მინდოდა, აი პირველი იმისთვის, რომ ეს გქონდეს ჩვენ აივანზე ბოსნეული, ასევე შეგიძლიათ წანილეული სანელებლები, სურნელოვან სანელებლები გქონდეთ, როგორც არის როზმარინი, აი მაგაზე კონტეინერში თავისუფლად შეიძლება იყოს. ასევე შეგიძლიათ გქონდეთ პიტნა, ბარამბო, ნებისმიერი მწვანილი, კინძი, ოხრახუში, აი ის რაც ჩვენთან ტრადიციული, არატრადიციული, მაიორანი და ესეთი უცხო, ასევე სალათები, ნებისმიერი რა. მაგრამ იმისთვის, რომ ეს გქონდეს, თადარიგს ვიჭერთ ხოლმე მარტში. აი ეხლა არის პერიოდი, როცა ეს და გამოვიყვანოთ მცენარეები. ანუ მოასწრებენ კიდე ჩვენი მაყურებლები. რა თქმა უნდა, ჩითილის გამოყვანა. აი როგორ ჩითილის გამოყვანა ოჯახის პირობებში, რომ ეს ყველაფერი. თუნდაც შევიზინოთ იცი და მე მაინც გქონდა ცოტა დეკორატიული იქნება, ხო? მე მინახავს პამიდორის ნერგები ძალიან მაღალია და ნუ სახლის პირობებში ამისთვის არის არსებობს ძალიან ბევრი ჯიშები. ჩვენ პატარა მასტერკლასი ეხლა მოგიტანეთ თესლების მოგიტანეთ იმისთვის რომ აი თუ გამოჩდება ნახონ. კი მე ნახეთ, აბა მიდით ნახეთ. ეს წამოვიღეს ნიმუშად, ეს არის პომიდორის ჯიშები, რომელიც ძალიან დეკორატიულიც არის და ძალიან გემრიელიც. ჩვენ და ტრადიციულად ვარჩეჩეულები ვარდისფერი და წითელი პომიდორი უნდა იყოს.
სინდალში ნაირსახეობა არის ძალიან დიდი არჩევანი ფერების მიხედვითაც და ფორმების მიხედვითაც. მე თქვენთან მოვიდე და თან რო გავაკეთოთ. ოღონდ მანამდე ძალიან მინდა რომ ვაშლის ღერ დაგვავიწყდეს. რომლის შესახებაც ჩვენ გავიგეთ. ადამიანზე შენ გაკეთილი. რისით მაგინდა ეხა რომ აქამდე კეთილშობილი არ იყო. მაშინ მაგნაწილზე ცოტა შემდეგ ვნახოთ მრავალწლიან კულტურები როგორ შეიძლება გქონდეს აივანზე. მაშინ ხა ჩვენ გავაკეთოთ როგორ გამოვიყვანთ ჩითილი, ბოსნეულის ჩითილი ოჯახის პირობებში, რომელიც შეგვიძლია ჩვენთან აივანზე გქონდეს, ასევე აგარაკზე რომ წავალთ უკვე ზაფხულში, წავიღოთ და იქ დავრგათ და მთელი ზაფხული შეგვიძლია. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყვანთ პამიდურის. აი ხო მე ნიმუშად გაჩვენებთ პამიდურს, რომელიც ასევე ვცელდება, აი ეს ძალიან კარგი ჯიშის პომიდორია. ხო, ეს ოღონდ ფერი აქვს ცოტა სხვანაირი, ხო? ნარინჯისფერია კიდე ძალიან გემრიელი პომიდორია. ასე. შეგვიძლია დავიწყოთ უკვე. ოჯახის პირობებისთვის, ნუ დაგჭირდება ერთეული რაოდენობა ეს მცენარეები. ნუ ამისთვის არსებობს ეს სპეციალური, ეს არის ბუდელანგარი, საჩითილი ბუდელანგარი, ქვია, რომელიც არის 45 ბუდით წარმოდგენილი. თქვენ შეგიძლიათ ამ 45 ბუდეში გადაანაწილოთ და ნაწილი, ნუ 10 გააკეთოთ, პომიდორი გააკეთოთ, წიწაკა გააკეთოთ, ბადრიჯანი. თუმცა ის იმის გამო, რომ ეს ჩვენ უნდა გვედგას აუცილებლად განათებულ ადგილზე, ესე იგი ფანჯრის რაფაზე და შეიძლება ეს იყოს მოუხერხებელი. შეგიძლიათ ეს გაჭრათ იმ ზომებზე, როგორც მოხერხდება თქვენს რაფას, დიახ. შეიძლება სათითაოთაც იყოს, მორორი და ასე შემდეგ, არანაირი პრობლემა არ არის. ეხლა შემდეგი რა არის? შემდეგი არის მიწის ნარევი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ცოტას ჩამოგიძებს მაგას. კი ბატონო, რაღაცა შორს ვარ აშკარა. აი, მე არ შეგიშალოთ ხელი, პირიქით მინდა რომ დაგეხმაროთ, თან მაინტერესებს. ეს რა საინტერესოა, იმედა სასიამოვნოა პროცესი რომ. შეიძლება მე დღეს მივიდე სახლში და გააკეთოთ ყველაფერი. აი ახლა ეს არის ნიადაგის სუბსტრატი სპეციალურად საჩითილად გამზადებული. ამაში კომპონენტები მისი არის და იყოს ბაღის მიწა. ოღონდ თუ და გაცრათ ხოლმე აუცილებლად აი ეს კენჭები. აი ეს კენჭები, ვთქვათ, ფოთლები, რაც არის უხეში. უხეში ისგან რომ გაათავდეთ. ახლა გაცრა არ გურისხმობ ქვილის საცერში. ანუ ეს ფენალისთვის იქნება უფრო ეს არის თესლის, იმიტომ თესლები მოიხსნებათ პატარა, შეგიძლიათ ჩვენ ხა ვნახოთ, წამოვაგდოთ თესლებს, ვნახოთ. მცირე ზომისაა თესლები და ის შეიძლება შიგნით დაყვეს ფოთოლზე ან იმ უხეში კენჭზე და იქ არ გაღივდება, უნდა იყოს უშუალოდ მიწასთან კარგად შეხებაში. შეიძლება რამოდენიმეჯერ არ გამოგვივიდეს, მაგრამ უნდა გამოგივათ აუცილებლად. მოდი გადავწყვეტ. ამ შემთხვევაში უკვე გაცრილია ეს ჩვენი. ეს ახლა მომზადებულია, საჩითილე. და რო გავცრით, შემდეგ რას ვაკეთებთ? თან დავიწყოთ. ბაღის მიწას ვურევთ, უნდა გქონდეს ტორფი და არის აგროპერლიტი, ეს თეთრი რაც ახსაცხედა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი დაფესვიანებისთვის. ასეთი ნაზავი გვაქვს. სასუქის შემსრულებელი. თან პარალელურად დავიწყოთ. კიგენაც ვალე, კიგენაც. ეს ამოვიღო. ეს შემდეგი ეტაპია. შეიძლება რომ იკანახოთ და მე გავაკეთო, მოვჭრა ალო, არ გინდათ მოჭრა პიდამიშო? აი ასე შეავსეთ. ეს იყოს ჯერკო. ოხოხოხო, რა გოგო. რა გოგო. მისწრება შენ თვითონ. დაგვეხმარე თესლი მოგვაწოდე რომში გახსენინების მიერ. მე ტელეფონურს თესლი ავიღოთ ამ ეტაპზე. აი სწორედ ვაკეთებ ყველაფერს. ძალიან კარგად. ხო, დავაზიანებ მე. არაფერს არ დააზიანებ. აჰა, გადმოყარე ალბათ თესლები. უი. ია, ჩაყოლებას მოდი შევასწავლოთ. ხო, ერთი შემსახელზეც. სხვათაშორის, ქალბატონო მარიამ, ჩვენ ამასთანაც გქონდა ერთი ინფორმაცია, გამოვიდა ესეთი ფანქრები, რომლის წვერში, რომლის ბოლოში არის სხვადასხვა ნაყოფის თესლი ჩადებული. როდესაც ფანქარი, ну, თავის ფუნქციას დაკარგავს, მე რა ყველაფერს მიწაში. დიახ, მიწაში და შეიძლება რომ გამოიტანს გაგიგდება. აი, დავამატოთ. არა, მედი არის, საკმარისია, ცოტა მე რემუნდა დავამატო. გადმოგვიყარე თესლები. არ გადმოგვიყარია და აი, ამიტომ მე პომიდორის, ყვითელი პომიდორის ეს უი სულ ცოტა ყოფილა. ხო, ძალიან ცოტა. ეს არის პატარა დაფასება. მე მეცდები რომ ბოლომდე გამოვიყავ და არ დავწერო. ანუ ერთი უნდა ჩავყაროთ, ერთში თუ სათითაოდ. მე აი ეს მომეწონა, საინტერესო სახელი აქვს რუსულად და მომწონს. ანუ ბულგარული დამსკიე პალჩიკი ესე. პომიდორია, პომიდორია ბულგარული. აა, ესეც პომიდორია, გამიკვირე. ხო, მე ციცაკა მეგონა. ერთ კონტეინერში ერთ თესლს ავიღეთ ახლა თესლი, დავდეთ. ოღონდ ხალი ჩოლობდა. ერთ ცალს თუ ერთ შეკრაში რაც არის. არა, ერთ ცალს. მისა მაკო. ეგ შენია, მე ჩემი მინდა რომ დავთეს. ავიღე. ჩავდეთ კონტეინერში. ერთი ცალი. მე ვაკეთებ ფრიანად ჩაყრას და კიდე კარგი რომ ვიკითხე. და ჩავატო. და შენ აივანზე შენ თვითონ დაგეთებო და მაკო, არ გადუყურე და ისწავლე. კარგი, უყურე. შუა გულში ზირფასო მაყურებელო დავდებ თან ერთ ცალს. ნაყოფს. მე სულ ცოტა მიწას დააყრა ზემოდან და ხელით ხელის გულით
ხელის გულით დააწექი. ან თითებით, როგორც მოგიხერხებით. მე ხო შეგიძლიათ რომ შეგვატყობინოთ, რომლის ამ უფრო კარგად გაიხარა, მაინტერესებს. ყველა კარგად შენ გაიხარე, მაკო და მე რად მინდა? აი, ამას უკვე დათესვა ქვია, ჩვენ დავთესოთ. აჰა, მე შეიძლება გავაგრძელო? Ну, мишли ეხა ხელს. აი. ერთმა თუ არ გაამართლა, მოდი, სადოთ. აღან დამიტავე ადგილი რო. დაახლოებით 2 კვირის შემდეგ, დაახლოებით 2 კვირის შემდეგ, ამას გავთ, რა თქმა უნდა, მოვწყავთ აუცილებლად დარგვის შემდეგ და შემოვდებთ რაფაზე. უნდა ყურადღება მივაქციოთ, რომ არ გამოშრეს მიწა, უნდა იყოს ტენიანი. შეხედე ორ ცალძებს, ქალბატონ მარიამ, მე ამის გაიხარე საბარასიზე. აი ასე ორი ამოვა. დაახლოებით 2 კვირის შემდეგ აი ასეთი ის გვექნება სახეზე, უკვე აღმოცენებული პომიდორები. აჰა. და საბოლოო ჯამში ჩვენ პრობლემას შემდეგ კიდევ ერთი, არა, ამით არ თავდება, მინდა გითხრათ. ეს ჯერ ადამთავრებულა ჩითილის გამო. ამდენი უნდა გასვა. დაახლოებით აი ასეთ ფაზაში, აი ამ ფაზაში ვაკეთებთ პიკირებას. ვიღებთ აქედან ჩიტი. რამდენ ხანში მიაღწევს დაახლოებით ამ კონდიციამდე, რამდენ ხანში მივა? მიგეშინია. ეს არის სადღაც, ვიცით, სითბოზია და 20 გრადუსი მაინც თუ გაქვს ოთახში ტემპერატურა. 16-18 დღეში ესეთი იქნება. აი ნახეთ. აი ესეთი ჩოგორი ესე იგი. ჩემ ოპერატორს ხო როგორი უსუსური ამ ეტაპზე, მაგრამ აი ეს ნაყოფი მე მიიღებს კიციცელ კარგ ხასხასა პომიდორებს ხავაჭრით მწვანეს. გემრიელს რაც ყველაზე მთავარი. აი ასეთ პომიდორი გადმოგვაქვს უკვე აი ესეთ ჭიქებში. შედარებით დიდ. უფრო დიდ ჭიქაში ხო, რომ გამოვზადოთ ამას წრთობასაც. ისე მეშოდა რომ მე შემიძლია ხელის გულში გავზადოთ. ხელის გულზე ატაროთ. ხო, აი როდესაც ვაკეთებთ პლასმასის ჭიქაში აუცილებელია ძირების გახვრეტა, ეს არ დაგვავიწყდეს, ანუ ზედმეტი ტენი რომ გამოვიდეს და ასევე გვერდებიდანაც თუ გააკეთებთ ნახვრეტებს, იმის რომ ფესმა კარგად ისუთქოს, მიიღებთ აი ესეთ ჯანსაღ ჯამრთელ ჩიტილს, რომელიც უკვე მზად არის გადასარგა. ალბათონო მარიამ, ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი ზამთარშიც გავაკეთოთ? შეგიძლიათ ზამთარშიც გავაკეთოთ, მაგრამ მოგიწევთ ოთახის პირობებში გქონდეთ, იმიტომ რომ გარეთ ვერ გაიტანთ, სიცივეში უკვე ეს ვერ გაიხარებს. და ალბათონო მარიამ, იცით რა მეინტერესებს? ალბათ თვითონ განსხვავება არის აი ამ თესლშიც, რომელსაც შეიძლება ჩვენი მაყურებელი ზოგი ალბათ მეტად კარგი ხარისხის არის თუ შეიძლება ეს ხო ანუ სად უნდა შეიძინონ ან როგორ უნდა ამოარჩიონ და რამდენად ხელმისაწვდომია ყველა მაყურებლისთვის თესლის ხარისხი რა თქმა უნდა ეს კიდე სხვა თემა თვითონ უშუალოდ თესლის ხარისხი მე მინდა ხაზე აქ უფრო ისე წინა პლანზე წამოვწიო ასორტიმენტი ანუ მრავალფეროვნება იმიტომ რომ მაინც მიმაჩნია რომ ჩვენი ბაზარი მწირია და ერთფეროვანია განსაკუთრებით ბოსტნეულის მიმართ ჩვენც ყოფილხართ დინახიათ იქ გაცილებით დიდია და მრავალფეროვანია ეს ყველაფერი. დღეს უკვე არის საშუალებები, ხელმისაწვდომობაც არის იმისა, რომ ჩვენ მოვსინჯოთ თუნდაც მრავალფეროვნება. აი მე მაგალითად აი პომიდორებში როცა ჩემთან მოდიან ამ შესაძენად, ყოველთვის ხას უსვავ და ურჩევ ფერად პომიდორებს. რაღაც მენტალურად წითელი და ვარდისფერი ზის ქართულ მენტალიტეტში ვარდისფერი და დიდი მსხვილი პომიდორები და ის ვიზუალურადაც მომაზე სანახავი იქნება სალათი სხვადასხვა ფერი. გაცილებით ის არის გემრიელი და სასარგებლო პომიდორი. აი თქვენ ახლა გახსენეთ ეს ხურმა ქვია ამ პომიდორს? მე რომელიც მომეწონა. კი, ფორთოხლისფერი ხურმა. ხურმა რა ხურმა? აი უაღრესად გემრიელი და არომატული პომიდორია. და როგორც თქვენ აღნიშნეთ. ეს რა მაინტერესებს? სალათაში ამაზე. ამ პომიდორზე ძალიან კარგია. ერთი ნერგი რამდენ პომიდორს მოისხამს დაახლოებით? ჯიშების სამიხედვით ეს ფათაშორის ფორთოხლისფერი ხურმის სწორედაც არის ნერგი. მისი ესე სეზონზე ვეგეტაციის პერიოდში მისგან შეგვიძლია მივიღოთ ნუ 3-4 კილოგრამი. კარგით მოვლის პირობებში, კარგით მოვლაში გულწრფელი. მასე თქვენ წყალი არ უნდა დააკლოთ მას და შემდეგ დამატებითი კვებაც. ვისაც ვაშლი გიყვარს? ხო, ვისაც ძალიან აგვიდერო თქვენი ვაშლი და შეგორატო. აი აქ ჩემთან მოვა გოგომანო ჩემი ვაშლის ხე. ანუ თანამედროვე ტექნოლოგიები ასევე შეეხო მებაღეობას და უკვე უკვე შესაძლებელი გახდა ნუ ეს არალი დიდი სიახლე ნაგალა ხეხილი დაბალტანიანი ხეხილი მაგრამ ეხლა არის გაუმჯობესებული საძირე რომელიც საშუალებას გვაძლევს აი ასეთ საძირეზე დამყნობილი ხეხილი გვაძლევს საშუალებას ის კონტეინერშიც მოვიყვანოთ ანუ შეგიძლიათ თქვენ აივანზე საშუალება არ მივცეთ რომ დიდი გაიზარდო? თქვენ არა, ის უკვე დამყნობილი არის ისეთ საძირეზე, რომ არ გაიზარდება. საძირე ან ხო? ანუ მისი ფესვი არ იზრდება უფრო დიდი.
ფართეთ, დიახ, ფართეთ ასე. ეს ასახეობის ვაშლია, შეგვიძლია? ეხლა ეს ვაშლი გახლავთ, აი დარედი, ესეთი ჯიში, ეს არის ამთრის ჯიში, აი მან უკვე საყვავილე კვირტები აქვს. ეს აი დარედაც ახალი ჯიში, შეჩემ ბავშვობაში ესეთ ვაშლი არ არის. არა, არის ახალი, იყო როგორ არა. წითელი ვაშლები ზამთარში მომიიერნა. ჩვენთან კენხურა ბროცკი, კი, ასე ზახლე ბანანი ვაშლი და ასე შემდეგ. მიჩურინი, მიჩურინი. კიდევ განახერიანი და ხო, ეს არის გაიდა. აი, იცით ამ სატირეზე შეგიძლიათ ნებისმიერი ვაშლი მე დამწერა აიდარედი ხო? აი მე მგონი მე კარგად გამომივა იცი ეს ხო? აიდარედი წვნიანი ვაშლი ხო? კარგი წვნიანი. ხალბატონო მარიამ, მე ვფიქრობ რომ ნელ-ნელა თითქოს უფრო მოდური გახდა ხო ეს ყველაფერი, როცა სახლში აკეთეთ. კი, არის ტენდენცია. არის ტენდენცია, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო რომ არის ახალგაზრდებში. ჩემ და გასაოცრად ჩვენთან აი სადღაც ალბათ 60% ახალგაზრდები არიან, იმიტომ რაღაცა ეტყო ახალგაზრდაში უფრო ნოვაციის, ხო? სიახლეების მიმართ რა და აი ძალიან დიდი მოთხოვნილება, განსაკუთრებით იცით რაზე, სულ ჩაგეკითხებიან, გეკითხებიან ის როგორ გავაკეთო, ეს როგორ გავაკეთო. აი მაგალითად ნიადაგის მომზადება, რომ კარგი ჩითილი გამოვიდეს და შემდეგ ანუ აი თუ ასაკიანი ადამიანები პირდაპირ თვლიან, რომ ეხა მიწაში პირდაპირ უნდა დათესო და ну, რა თქმა უნდა, იქაც ამოდის, მაგრამ ისეთი ჯანსაღი ვერა, ჩითილი. ჩვენ ეხლა უკვე გვაქვს იმის საშუალება და ხელმისაწვდომობა და ამავდროულად სუბსტრატი აუცილებლად, შილო აუცილებლად, მე ამას ეხლა უკან დავაბრუნებ და მე რა თქმა უნდა გადავიდე. ხალხო, მაგრამ ძალიან ბევრი საუბარი მიდის, ასე ვთქვათ, ისეთ თესლებზე, რომელიც ქიმიურია, ორგანიზმისთვის მავნეა, როგორ უნდა განვასხვაოთ ეს ყველაფერი? ჩვენ რამდენად ვიცით, მხოლოდ და რაც თავარია, რაღაც ქიმიურ შენარევებს არიყენებთ ხო საერთოდ ყველაფერი? ნატურალური მხოლოდ და ის პროპაგანდასაც ვეწევით. ასეთ მიმართულებას სოფლის მეურნეობაში ქვია, ორგანული სოფლის მეურნეობა, შეიძლება ეკოლოგიური სოფლის მეურნეობათაც მოიხსენიონ. ამაზე საქართველოს უკვე 20 წელზე მეტია სხვა შეიძლება ეს მიმდინარეობა გაჩნდა და პროპაგანდაც არის, თუმცა მაინც რაღაცაერად უკანა პლანზეა და წინ ვერ წამოვიდა. თუმცა არა მარტო იმიტომ, რომ ჯამთელი საკვები ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენი მომავლისთვის. პირდაპირ აისახება ჯამთელი. ეს საშიშროება სხვათა შორის ის რასაც 20 წლის წინ ვამბობდით და რაღაც ისე აღიქმებოდა არა სერიოზულად, დღეს უკვე სახეზია და უკვე ჩანს შედეგები ინტენსიური მეურნეობებიდან ამ პროდუქტის მიღების შედეგები ჯამთელობაზე როგორ აისახა ხო ჩვენ და თვითონ აი ქვეყნისთვისაც არა მარტო იმიტომ რომ ჩვენ მივირთმევთ მე ჯანსაღ საკვებს, ჩვენი ქვეყნისთვისაც სტრატეგიული პროდუქტია, სუფთა პროდუქტი, იმიტომ რომ საქართველოს აქვს განსაკუთრებული კლიმატი ამ ხრივ. ასე როგორ უნდა განსაკუთრებული ცოტათი შენახულებიც ვართ, გაიგეთ? აი სხვა ქვეყნებისგან ისე წალეკილები არ ვართ ქიმიისგან. ეს ჩვენი სოფლის მეურნეობა ზოგი ჭირი მარგებელიაო. იმდენ ხანს იყო გაჩერებული ჩვენი სოფლის მეურნეობა და რაღაც ის შეფერხებული რო ქიმია ვერ მოიკიდა ფეხი ვერც ქიმიამ და ვერც ვთქვათ ისეთმა თესლებმა როგორც არ გენმოდიფიცირებული თესლები. ცდება იყო გახსოვთ სიმინძზე, მაგრამ ნუ საბედნიეროდ არ გამოვიდა. მოდის ვიხდი. მე მინდა ჩვენ მაყურებელს შევახსოვ და კიდევ ერთხელ ურჩიო და უთხარ. თუ გინდათ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის და პროდუქტის მიღება, თან ყველაზე მთავარი ის საკუთარი აივნიდან თუ ეზოდან თუ რა ვიცი ავტოფარეხის სახურავიდან მიმართავთ ამ ადამიანს, გირჩევთ ძალიან ბევრ რამე შეი ნატურალურ თესს და დაგაკვალიანებთ და როგორ და რა უნდა მოხდეს და რა ვიცი, სახში 3 კილო პომიდორი არც ისე ცუდი. გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი სასარგებლოა, გემრიელია, მე ვფიქრობ, რომ განწყობაზე აისახება პირდაპირ, იმიტომ რომ კიტრი და მწვალი მოდის ისე რომ რა ვიცი. ესე იგი ძალიან მალე ხალხო, მარიამ, ჩვენ ყოველ 9 საათზე ყოველ დღე გვაქვს გათამაშება. აი თქვენ თუ დარეკავთ ნომერზე 5-5-80-80, ჩვენ შეგვიძლია მოიგოთ ჩაიდანი. შეგიძლიათ მოიგოთ მობილური ტელეფონი, ჩვენი მაისური, ასე რომ დაგვირეკეთ ხოლმე, მიხედავთ იმას, რომ სტუმრად ხართ, ვერ მოახერხა. და ძალიან დიდი მადლობა თქვენ პირველ რიგში ესეთი საინტერესო სტუმრობისთვის და იმისთვის, რომ ეს მშვენიერი ქნილებებიც იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. ძალიან მოგვეწონა, დავრჩებოდი სიამოვნებით აქ, მაგრამ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებლები დარწმუნებული ვარ, ელოდებიან უკვე 9 საათიან გათამაშებას. რეკლამა. აბადროებით.